Birkaç farklı bir şey. Kameralar kapandı. Please place your cons in the cement and hold it for a few seconds. So one, two, three. Biologში მემინდა გითხრათ რომ ეს არის 20 წლის იუბილე საუკუნის კონტრაქტის ხელმოწერის დღიდან მე მივილოცე პრეზიდენტ ალიევს დღევანდელი დღე ეს არის მართლაც ისტორიული დღე ვინაიდან ერთი რომ ჩვენ ყველანი ერთად ვზეიმობთ 20 წლის თავს საუკუნის კონტრაქტის გაფორმებიდან და მეორე ის რომ იწყება ასევე ისტორიული მეორე ან 21 საუკუნის პროექტი რომელსაც ქვია შატენის მეორე ფაზის განხორციელება თქვენ ნახეთ რომ ჩვენ საზეიმოთ და ასე განვახორციელეთ ასე ჩავდგით პირველი მილის ნაწილი ეს არის ძალიან დიდი დღე ვინაიდან საქართველოს არის ამ პროექტის ერთ-ერთი მთავარი კონტრიბუტორი და მთავარი მონაწილე საქართველოს ის რაც მე დღეს განმაცხადე რჩება სტაბილურ საიმედო ტრანზიტულ ქვეყნად და ეს ჩვენი ქვეყნის იქნება მნიშვნელოვანი იქნება გამომდინარე რომ ეს მოიტანს ინვესტიციებს ეს არის 45 მილიარდიანი პროექტი აქედან დაახლოებით 2 მილიარდი დოლარის ინვესტიცია განხორციელდება საქართველოში ეს გამოიწვევს რამდენიმე 1000 ადამიანის დასაქმებას ჩვენს ტერიტორიაზე და ჩვენ მივესალმებით კიდევ ერთხელ ამ ისტორიული პროექტის დაწყებას. მივულოცავ კიდევ ერთხელ აზერბაიჯანის ხალხს, პრეზიდენტ ალიევს ამ მეტად მნიშვნელოვანი პროექტის დაწყებას.